მომენატრე. ისე მომენატრე. ენით ვერ აღიხსენ. ისე მენატრები, ისე მენატრები პირჯვრად გადაგიწერ. ჩემო საქართველო, ცოტა მომეხმარე, ისევ თუ გჭირდები. ამდენ იუდას და ამდენ ამილახვარს მარტო ვერ კინები. ჩემო საქართველო, შენი სადღეგრძელო სხვასთან ალავერდი ვეღარ გადავედი, კაცი გამიმრავლე თორე მდავიღალე. ჩემო საქართველო, როგორ გაგამრთელო, როგორ შეგიხვიო ჩემო ნატყვიარო. უნდა დამიმგზავრ, რომ შენს წიწამურზე, რომ შენს გოლგოთაზე მარტო მარიარო ოღონდ გამიმწყინდი, ოღონდ გამითენდი ფიცავ წმინდა ხატებს, მამლის ყივილამდე ყველას შევიწირავ, ვინც კი იღალატებს. თორემ გაგვითეთრდა, თორემ გაგვივერცხდა სისხლი მოწამლული, დროშა შინდისფერი, დროშა ხუჯურიანი ფერი მეწამული. ჩემო საქართველო, ჩემო საფიქრალო, ჩემო სადარდელო, ჩემო საფიცარო, ჩემო დაცლილო და სანთლით საძებარო, ცოტა სიხარულო, ბევრო სამძიმარო. მიწავ წილხვედრო და მიწავ სავენახე, ასე ნასე ტყვარი სულ რომ არ მენახე სულის განაჩენო. მიწავ დანარჩენო, შვილებს რავაჩვენო, ანდა შვილი შვილებს არვინ არ გიშველის, არვინ არ გიშვილებს. შენი საკეთები, შენი საკეთები, შენი ბორკილები, შენვე და ამსხრიე, ზოგი ვიცოცხლებს და ზოგიც მოგიკვდებით, ოღონდ ამ ერთხელაც თავი დააღწიე. ერთა დავიტანოთ ჯვარი გოლგოთაზე, ერთა თავიტანოთ ჯვარი იალბუზზე, ერთა თავიტანოთ ჯვარი ხრესილზე და ერთა თავიტანოთ ყველა მთაგრეხილზე, ოღონდ ჯვრის მზიდველი. მაგრამ ჯვრის მზიდველი ისე მიმზიდველი, როგორც დავითის დროს, როგორი გიორგე, როგორი თამარე, აქეთ ევროპაში, იქით აზიაში, ისე ითამადე, ისე ითამადე. მერე კვლავ გეტკინა, ვეღარ იდიადე, ვერვინ მოგარჩინა, ვიდრე ილიამდე. ალბათ მიმიხვდები, რატომ ვდარდიანობ, თაფლი ბევრია და ვერვინ დადიანობს. სადღაც ბაზალეთზე ან და პალიასტონს ალგეთს ის ლეკვები, ის ხრმა იმ აკვანში, ამ ცეკვა თამაში, ამ ცეკვა თამაში. ისე დაიზარდნენ თვალს და ხელებს შუა, ტბა ბაზალეთის თუ ზღვა ხმელთაშუა. ახლა სულ ერთია, რამ ღმერთი ერთია, სამშობლო ერთია. ახლა სულ ერთია.